ჩვენ საზოგადოებისთვის კარგად არის ცნობილი ნაციონალური მოძრაობის დამოკიდებულება წარსულში ქალბატონ სალომე ზურაბიშვილთან მიმართებაში, მაგრამ ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია და ღირებულია, რომ იგი დღეს აყალიბებს ისეთ პოზიციას, რომელიც ნამდვილად გამოხატავს ქართული საზოგადოების აბსოლუტური უმრავლესობის აზრს, რომ ეს რეჟიმი არის რუსული რეჟიმი, რომ არჩევნები გაყალბდა და რომ ქართულ ხალხს ამ რუსების ოცნებამ წაართვა არჩევნები და შესაბამისად უნდა იქნეს დანიშნული არჩევნები და ჩვენ მივესალმებით მის აქტიურობას ამ მიმართულებით და მიუხედავად წარსულში ჩვენი განსხვავებებისა ერთმანეთის მიმართ ძალიან მნიშვნელოვან საკითხებში განსხვავებებისა, ჩვენ ვაპირებთ, რომ ყველას მათ შორის ქალბატონ სალომე ზურაბიშვილს ყველაფერში გვერდში დაუდგეთ და დავეხმაროთ, ვინც კი რაღაცას გააკეთებს ქართული ხალხის სასიკეთოდ და გააკეთებს იმას, რომ ჩვენი სიმართლე, ქართული ხალხის სიმართლე გავიტანოთ საზღვარგარეთ და ასევე ხელს შეუწყობს ქართული საზოგადოების კონსოლიდაციას. ამიტომ ჩვენ სწორედ სულ ამას ვამბობდით, რომ ჩვენ პირადი წყნენები, პოლიტიკური განსხვავებები უნდა გადავდოთ გვერდზე და შევეცადოთ, ვისაც კი რამის გაკეთება შეუძლია, ყველანი დავდგეთ ერთად იმისათვის, რომ ქართულმა ხალხმა გაიმარჯვოს და საქართველოს მომავალი იყოს ევროკავშირსა და ნატოში.